რა არის სიყვარული? სიყვარული უპირველესად ღმერთია, იმიტომ რომ ვისგან ვღებულობ ჩვენ უშეც წყაროს ყველაფერი იმ სიკეთისა, რაც შეიძლება დედამიწაზე იყოს და არსებობს კიდეც. რომელი თვისება მოგწონთ ადამიანში ყველაზე მეტად? ადამიანში ყველაზე მეტად მომწონს შრომის მოყვარეობა და თავმდაბლობა. რა არის მთავარი ქრისტიანისთვის? ქრისტიანისთვის ყველაზე მთავარი არის ნდობა, რწმენა და სიყვარული. რომელი თვისება აზიანებს ყველაზე მეტად ადამიანს? ამპარტავნება. ვსწავლობ? ყოველდღიურად ვსწავლობ და ვცდილობ, რომ ძალიან ბევრი რამ ვისწავლო. ყოველდღიურად ჩემს თავსაც და სხვასაც მოვუტანო რაღაც აი ცოტა განვითარების თითოს ერთი გადადგმული ნაბიჯიც კი. მიყვარს? მიყვარს თავის საქმეზე შეყვარებული ადამიანები და მიყვარს ადამიანები, რომლებმაც ასე რომ ვთქვათ, იციან რა არის სიყვარულის მთავარი არსი. ჭირდება? ალბათ არასოდეს მიფიქრია ამ თემაზე, ყველაზე მეტად რა მჭირდება, მაგრამ ალბათ უფრო ურთიერთობები და ამ ურთიერთობებში ასე ვთქვათ დახარჯული სიყვარული. რა არის სიყვარული? ჩემი აზრით სიყვარული თვითუფალია და სიყვარული ძალიან რთულია. მაგრამ ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანში უნდა იყოს სიყვარული, იმიტომ რომ ყველაზე ძალიან მნიშვნელოვანი გრძნობაა და თუ შენთან არის უფალი, უნდა იცოდე, რომ შენთან არის სიყვარული და გაქვს ძალიან ბევრი სიყვარული. რომელი თვისება მოგწონს ადამიანში? ადამიანში მომწონს უფრო უმეტეს შემთხვევაში თავმდაბლობა. ძალიან მომწონს. და აი პოზიტივი. მე პირადად ძალიან მომწონს თავმდაბლობა, იმიტომ რომ რაც არ უნდა ადამიანი მაგალითად კარგი იყოს მის საქმეში, ვფიქრობ, რომ მაინც უნდა იყოს თავმდაბალი. რა არის მთავარი ქრისტიანისთვის? ქრისტიანისთვის მთავარი არის რწმენა. ირწმუნო შენი თავის და ირწმუნო უფლის. არ უნდა დაგავიწყდეს, რომ უფალი მუდამ შენთან იქნება. რომელი თვისება აზიანებს ყველაზე მეტად ადამიანს? ქედმაღლობა. ვსწავლობ. ვსწავლობ სიყვარულს, ვსწავლობ გულწრფელობას და ამაში მეხმარება წმინდა წერილი. მიყვარს? მიყვარს რაც არ უნდა იყოს ამ კითხვაზე, სამუდამოდ პასუხი იქნება უფალი. მჭირდება? არ ვიცი, ალბათ მჭირდება უფრო მეტი გამოცდილება ცხოვრების. რა არის სიყვარული? სიყვარული ის გრძნობაა, რომელიც აუცილებლად ყველა ადამიანს უნდა ჰქონდეს, მის გარეშე წარმოუდგენელია ადამიანის სიცოცხლე და ჩემი აზრით აზრიც არ აქვს. რომელი თვისება მოგწონს ყველაზე მეტად ადამიანში? ერთგულება და თავმდაბლობა. თავმდაბლობა ის თვისებაა, რომელიც აუცილებლად უნდა ჰქონდეს ადამიანს. რა არის მთავარი ქრისტიანისთვის? თავმდაბლობა. რომელი თვისება აზიანებს ყველაზე მეტად ადამიანს? ამპარტავნება. ვსწავლობ? სიყვარულს, ურთიერთგაგებას. მიყვარს? ღმერთი. მჭირდება? საკუთარი თავის უკეთესად გაცნობა. რა არის სიყვარული? სიყვარული არის ის გრძნობა, რაც ღმერთმა მიანიჭა ადამიანს. რომელი თვისება მოგწონს ყველაზე მეტად ადამიანში? ზრდილობა. რა არის მთავარი ქრისტიანისთვის? რწმენა. რომელი თვისება აზიანებს ყველაზე მეტად ადამიანს? ქედმაღლობა. ვსწავლობ? წმინდა წერილს და სიყვარულს. მიყვარს? ღმერთი. მჭირდება? განათლება. რომელი თვისება მოგწონს ყველაზე მეტად ადამიანში? ერთგულება. რა არის მთავარი ქრისტიანისთვის? რწმენა. რომელი თვისება აზიანებს ყველაზე მეტად ადამიანს? ვირთსიტყვაობა. ვსწავლობ? წმინდა წერილს. მიყვარს? ღმერთი. მჭირდება? სწავლა. რა არის სიყვარული? სიყვარული არის გრძნობა, რომელიც აცოცხლებს ადამიანს, ის შეიძლება გამოიხატოს სხვადასხვანაირად და სიყვარული დედამიწას ატრიალებს ჯვარცმისკენ. რომელი თვისება მოგწონს ყველაზე მეტად ადამიანში? ყველაზე მეტად ადამიანში მომწონს თავისი თავის რწმენა. რა არის მთავარი ქრისტიანისთვის? ქრისტიანისთვის მთავარი არის რწმენა და ლოცვა. რწმენით შეუძლია მას გადალახვას ყველაზე რთული ქარტეხილები. ვსწავლობ? წმინდა წერილს. მჭირდება? მეტი ლოცვა რომ გამძლიერდე. მიყვარს? ოჯახი. რა არის სიყვარული? სიყვარული არის გრძნობა, რომლის გარეშეც დედამიწა ალბათ ძალიან უსაწყელი იქნებოდა. რომელი თვისება მოგწონს ყველაზე მეტად ადამიანში? სიკეთე და სიყვარული. რა არის მთავარი ქრისტიანისთვის? რა თქმა უნდა, რწმენა. რომელი თვისება აზიანებს ყველაზე მეტად ადამიანს? ქედმაღლობა. ვსწავლობ. წმინდა წერილს. მიყვარს. ღმერთი. მჭირდება? მჭირდება სწავლა, რადგან შემდეგ ეს ადგილი ვასახელებ. რა არის სიყვარული? ის რაც გვაერთიანებს ადამიანებს. რომელი თვისება მოგწონს ყველაზე მეტად ადამიანში? ერთმანეთი. რა არის მთავარი ქრისტიანისთვის? წინამძღოლი. რომელი თვისება აზიანებს ადამიანს ყველაზე მეტად? ვსწავლობ. წმინდა წერილს. მიყვარს? უფალი. მჭირდება? უფრო მეტი დროის გატარება უფალთან. რა არის სიყვარული? ის რაც უფალმა ადამიანს აჩუქა. რომელი თვისება მოგწონს ადამიანში ყველაზე მეტად? თავმდაბლობა. რა არის მთავარი ქრისტიანისთვის? რწმენა. რომელი თვისება აზიანებს ყველაზე მეტად ადამიანს? ვილსიტყვაობა. ვსწავლობ. წმინდა წერილს. მიყვარს. ღმერთი. მჭირდება? ჩემი თავის უკეთ გაცნობა. რა არის მთავარი ქრისტიანისთვის? რწმენა. რომელი თვისება მოგწონს ყველაზე მეტად ადამიანში? სიყვარული. რა არის სიყვარული? ღმერთი და ოჯახი. რომელი თვისება აზიანებს ყველაზე მეტად ადამიანს? ვსწავლობ? რწმენას. მიყვარს? ღმერთი. მჭირდება? უფალი.